Nikola Čejšvili, sagento sapatriarkos kultúry sa ministrostan pozície by šesadžereblad damatebit drostchov. Zmanemde, ke Bagratis tazris teritoria ze šesula i krzaleba ukon meotxe dghi adgilze sarestavracio samushaoebi šečarebulia. Čueni korespondenti Kutaiši Mirjan Gorgodze im kope bachla Bagratan da bolo informacije sore dismoguatsvis. Mirjan Šempirda pereterši xardagismet. მოგესალმებით, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბაგრატის ტაძრის მთავარ შესასვლელთან, თუმცა ადგილზე მისულებს შესასვლელი კარი დაკეტილი დაგხვდა, როგორც დარაჯმა გვითხრა, მას აკრძალული აქვს ნებისმიერი პირის ტერიტორიაზე შეშვება. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ კომენტარი და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. Პირი ჩართვა გვაქვს და უბრალოდ იქ რო დავდგეთ, აი მინდორს. არა. მე არ გავალებავს. სამსახური უნდა გასამართლო. და ვინ აკრძალა უკაცრავად? პატრიარქმა და ბიბლიამ. არა, თქვენ ვინ გითხრათ, რომ აქ არავინ არ უნდა შემოუშვათ? ვიცა, ჩვენები ქალაქები. შეი აქ ვინმე ადგილზე არის? არა. არ თქვენ მარტო ხართ ამ ტერიტორიაზე? Დიახ, ბაგრატის ტაძრის სარეკონსტრუქციო სამუშაოები უკვე მეოთხე დღეა 18 ივნისიდან შეწყვეტილია. როგორც ტელემაყურებელმა უკვე იცის, ამის მიზეზი გახდა პატრიარქის განცხადება 17 ივნის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ განაცხადა, რომ ბაგრატის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს თვითნებურად საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად და ამიტომ ეს სამუშაოები დაუყოვნებლივ უნდა შეწყდეს. თუმცა პატრიარქის განცხადებას აღსანიშნავია, რომ წინ უსწრებდა იუნესკოს წინასწარი შეფასება. ამ შეფასების მიხედვით ბაგრატის ტაძრის სარეკონსტრუქციო სამუშაოები ისე მიმდინარეობს, რომ ტაძარმა ავთენტურობა დაკარგა და შესაბამისად ის უკვე აღარ აკმაყოფილებს იმ კრიტერიუმებს, რის გამოც ის შეყვანილი იქნა დაცულ ძეგლთა სიაში. აი ამის შემდეგ უკვე 18 ივნის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ვაჩეიშვილმა გააკეთა ოფიციალური განცხადება იმის შესახებ, რომ ბაგრატის ტაძარზე ყოველგვარი სარეკონსტრუქციო სამუშაოები დროებით შეწყვეტილი არის, იმის გამო, რომ ყველა მხარემ, ყველა დაინტერესებულმა მხარემ თუ პიროვნებამ კიდევ ერთხელ კარგად შეაჯეროს პოზიციები და სწორედ ამ შეთანხმებული გეგმის მიხედვით დაიწყონ შემდეგ განაგრძონ ტაძრის სარეკონსტრუქციო სამუშაოები. აღსანიშნავია ასევე ისიც, რომ უკვე გუშინ საპატრიარქოსთან არსებულმა საბჭომ განაცხადა და დააზუსტა, რომ აუცილებელია ტაძრის დასავლეთ ნაწილში მიმდინარე სამუშაოების შეწყვეტა. მე შეგახსენებთ, დასავლეთ ნაწილში არის სწორედ ის ლითონის კონსტრუქციები, სადაც როგორც ცნობილია, უნდა განთავსდეს ლიფტი, ხოლო დანარჩენ ტერიტორიაზე, ტაძრის დანარჩენ ტერიტორიაზე შესაძლებელი არის სამუშაოების გაგრძელება. თუმცა შეგვიძლია დაზუსტებით ვთქვათ, რომ ეხლა აი ამ დროისათვის ტაძარში მიმდებარე ტერიტორიაზე და აი არც ერთ დასავლეთ და არც აღმოსავლეთ ფლიგელში სარეკონსტრუქციო სამუშაოები ამ დროისთვის არ მიმდინარეობს. გმადლობთ მირიან, ეს იყო პირდაპირი ჩართვა ქუთაისიდან და მირიან გორგოძე.